BMG. საინტერესოა ამბობა გეკნება წიგნის დროში და თგორგილაძე და ნინია მაჭარაშვილი უმას პეცკაპას თუმრებს სულ რამდენიმე წუთში გამდემათ მიმოხილოს ელოდებით მოგესალმებით და წარმატებულ ეთერს გისურვებთ. მოგესალმებით, დიდი მშვიდობის. მე იმედი მაქვს რომ ქართულ ლიტერატურაზეც გადაიღებენ მალე სერიალებს, მაგრამ დღეს სულ სხვა თემაზე ვილაპარაკებთ. დღეს ძალიან საინტერესო ინფორმაციით ვიწყებთ. პირველად საქართველოში ქართულ ენაზე Harvard Business Review-ს ლიტერატურა ითარგმნა და ეს უკვე ხელმისაწვდომია ქართველი მკითხველისთვის. რაც მათი პროფესიული წარმატების პირდაპირ პროპორციული იქნება. ეს გამოცემა ქართულ ენაზე თარგმანთან დაკავშირებით თავს იკავებდა და მის ქართულ გამომცემლებს ხანგრძლივი მოლაპარაკება დასჭირდა საავტორო უფლებების მოსაპოვებლად. ამჟამად ქართულ ენაზე ორი კრებულია წარმოდგენილი. პირველი ნაწილი ემოციური ინტელექტია, რომლის ავტორი დენიელ გოლემანი ემოციური ინტელექტის კვლევისას იმ დასკვნამდე მივიდა, რომ გამორჩეული ლიდერის ჩამოყალიბებისათვის ეს თვისება სხვა თვისებებზე ბევრად მნიშვნელოვანია. სწორედ ამ წიგნით გაიცნობით 10 ნაშრომს სფეროს ექსპერტებისგან. HBR-ის 10 საუკეთესო საკითხავი ემოციური ინტელექტის შესახებ დაგეხმარებათ. გააკონტროლოთ ემოცია და მართოთ განწყობა, იმოქმედოთ ცხარდად და მიიღოთ ემპათიური გადაწყვეტილება. მართოთ კონფლიქტი და გააწონოს სწორედ ემოციები გუნდში. იმოქმედოთ მოქნილად რთულ სიტუაციაში. უკეთ შეიმეცნოთ საკუთარი სუსტი და ძლიერი მხარეები, საჭიროებები, ღირებულებები და მიზნები. განივითაროთ ემოციური სისხარტე. მეორე ტექნიკი ლიდერობას ეხება და ის გვიამბობს თუ როგორ უნდა გადაიქცეს კარგი მენეჯერი ექსტრაორდინალურ ლიდერად. Harvard Business Review-ს არქივიდან, სადაც ასეულობით სტატია გაერთიანებული, აქ 10 საუკეთესოა თავმოყრილი. HBR-ის 10 საუკეთესო საკითხავი ლიდერობის შესახებ დაგეხმარებათ, მისცეთ სხვებს მოტივაცია წარმატების მისაღწევად, შეძინოთ თქვენს გუნდს თავდაჯერება, გამოიწვიოთ პოზიტიური ცვლილებები და ისახოთ სწორი მიმართულება, წაახალისოთ გონივრული რისკი, იყოთ ემპათიური მმართველი, დააფასოთ სხვების ცვლილი თქვენს წარმატებაში და განავითაროთ თვითცნობიერება. მაშასე დღეს ჩვენი სტუმრები არიან გამომცემელი ნათია ლურსმანაშვილი და ფსიქოლოგიის დოქტორი მთარგმნელი ლილი ხეჩუაშვილი, რომლებიც სულ რამდენიმე წამში შემოგვიერთდებიან. მოგესალმებით, დიდი მადლობა. დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ. მადლობა. ზე ადრიანად. მოდით ლაი თქვენით დავიწყეთ. მოდით უპასუხოთ ჩვენს მაყურებლებს პირველ შეკითხვაზე. თუნდაც ერთ კითხვაზე, თუ როგორ უნდა გავაკონტროლოთ და მართოთ განწყობა, მაშინაც კი, როდესაც ძალიან გაბრაზებულები ვართ და რა ხერხები ამის არსებობს ამისთვის. რა წერია ჩვენს სახელმძღვანელოში? მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი გამოცემები გამოვიდა. შევეცდები ვიპასუხოთ თქვენს შეკითხვას, თუმცა მანამდე ალბათ ჯობია ვთქვათ, რა არის ემოციური ინტელექტი, რომელზეც ასე ბევრს საუბრობენ, ხო? ანუ რეალურად ეს არის ყველა ის თვისება, რომელიც ადამიანებს მეტნაკლებად გააჩნია და მოკლედ რო ვთქვათ, ეს არის ჩვენი საკუთარი ემოციების გაგების, დანახვის, შეფასების, ადეკვატურად გამოხატვის უნარი და ასევე სხვა ადამიანებთან ურთიერთობაში მათი ემოციების ისე გაგების უნარი, როგორც ისინი გამოხატავენ. რაც შეეხება გაკონტროლებას და ყველა იმ კითხვას, რომელიც თქვენ დასვით, ხო, ესე ერთიანი რეცეპტი ამ წიგში, ესე ფორმულის სახით არ არის ჩამოყალიბებული, რა თქმა უნდა, თუმცა მთლიანად წიგნის პათოსი არის აგებული იმაზე, თუ როგორ მოვძებნოთ საკუთარ თავში ეს უნარები და როგორ ვიმუშაოთ მათ განვითარებაზე, ვინაიდან წიგნის ავტორი, რომელიც თქვენ ახსენეთ, გოლემ მანი თვლის, რომ ემოციური ინტელექტი ეს არის უნარი, რომელიც შეგვიძლია გავავარჯიშოთ მოტივაციის და ნების არსებობის შემთხვევაში და ვისწავლოთ, როგორ ვიყოთ უფრო მეტად ემპათიურები, როგორ ვიყოთ უფრო მეტად ორიენტირებული სხვების გაგებაზე და მათთან თანამშრომლობის საფუძვლად დაუდოთ ზუსტად ეს სხვებთან ემპათიური და გაგებითი ურთიერთობა, რომელსაც თვითცნობიერებაზე დავამყარებთ და მეორე უკვე კონფლიქტის მოგვარებაც, დაძაბულობის შემცირებაც და გუნდის შეჭიდულობაც უფრო ადვილად მის ხტები მიზანი იქნება. ნაცია, თქვენთან გათმავალ კითხვით, მე როგორც ვიცი, Harvard Business Review-ს ამ ბევრი წლის განმავლობაში თავს იკავებდა თავისი პროდუქტების ქართულ ენაზე თარგმნისგან, ანუ საავტორო უფლებების გადაცემისგან და თქვენს ხანგრძლივი მოლაპარაკება ჰქონდა. თუ შეგიძლიათ რომ გვიამბოთ, რატო იკავებდნენ თავს და როგორ წარიმართა თქვენი მოლაპარაკება, ანუ როგორ დაიყოლიეთ რომ ქართულ ენაზე გეთარგმნათ? მადლობა ნინია. პირველი რის გამოც ეს Harvard Business Review-ს ასე ვთქვათ, გამომცემლები თავს იკავებდნენ ქართულ ენაზე გამოეცა
ცოტათ ციკნები, ეს იყო პირველ რიგში თარგმანის ხარისხი, რომელშიც არ იყვნენ სამწუხარო დარწმუნებული. ისინი თვლიდნენ, რომ მათ ლიტერატურას რამდენადაც თითოეული ნაშრომი არის შექმნილი, ვთქვათ, წამყვანი მეცნიერების, წამყვანი პრაქტიკოსების მიერ, სჭირდებოდა უფრო ესეთი პროფესიონალური თარგმანი. მათ რა თქმა უნდა ჰქონდათ ინფორმაცია იმაზე, რომ საქართველოში მეტნაკლებად ითარგმნება ბიზნეს ლიტერატურა, მათ შორის პროფესიული ლიტერატურაც. თუმცა მოლაპარაკების შედეგად მივახციეთ იმას, რომ ვანახეთ, ვთქვათ, ის წამყვანი გამოცემები, რითაც სწავლობენ, ვთქვათ, იგივე ქართველი სტუდენტები ეკონომიკის თუ მენეჯმენტის მიმართულებით და დავარწმუნეთ, რომ არსებობენ თარგმნელები, რედაქტორები, რომლებიც ძალიან კარგად იმუშავებდნენ ამ თარგმანებს. ეს იყო პირველი, რის გამოც, ვთქვათ, გადაწყვეტეს. სხვა მიზეზი? სხვა მიზეზი, რა თქმა უნდა, არის ხოლმე ბაზრის სიმცირე და სიმცირე მოგეხსენებათ, საქართველოს არ არის ის ბაზარი, რომელიც შეიძლება ასე ძალიან საინტერესო იყოს ყველა უცხოელი გამომცემლისთვის, მის მეტეს ბიზნეს მიმართულების, იმიტომ რომ ზოგადად ბიზნეს ლიტერატურის გაყიდვები მსოფლიოში ძალიან მაღალნიშნულს უახლოვდება. ანუ საილუსტრაციოდ რო გითხრათ, მარტო ლიდერობა რაღაც დაახლოებით 500,000-იანი ტირაჟით არის გაყიდული მხოლოდ ინგლისურ ენაზე, რაც ბიზნეს ლიტერატურისთვის ამ შემთხვევაში საკმაოდ მაღალია. რა თქმა უნდა, ხა, როდესაც საუბრობდით რაღაც სხვა ტირაჟზე, ეს მათთვის არც ისე სასიამოვნო არ იყო. თანაც ფონი და რამდენი ამ ეს ტირაჟი? პირველი მოდი არ გვინდა. კი ბატონო. თარგმანზე გადავიდეთ, საინტერესო რამ ახსენენათია. ლილი, როგორი იყო თარგმანის პროცესის სირთულე? არის თუ არა ტექსტში ბევრი ისეთი ტერმინი, რომელიც ქართულ შესატყვიში ჩვენ არ გვხვდება, ან საერთოდ არ გამოიყენება თანამედროვე ქართულ მენეჯმენტში? ძალიან მტკივნეული კითხვა და ასეთ ახლა თქვენ ბოლოს ტერმინებთან დაკავშირებით, თუმცა თავიდან შევეცდები უპასუხო თქვენს კითხვას. თარგმანის პროცესის სირთულე რამდენიმე ნაწილად შეიძლება დავყოთ. თვითონ ტექსტი არის რთული, ნუ გამომდინარე იქიდან. მოდი ცოტა შორიდან დავიწყებ, ნათიას ხაზს გავაგრძელებ თარგმანის ხარისხზე, როდესაც იყო საუბარი. არის ერთი მომენტი, ენის კარგი მცოდნე და ძალიან მაღალი პროფესიონალი თარგმნელი შეიძლება შეეჭიდოს პროფესიული ლიტერატურის თარგმნელს და არ გამოუვიდეს. აქ არის ორი მომენტი. ერთი არის მთარგმნელობითი საქმიანობა და მისი გამოცდილება და მეორე არის ის ზუსტად ის ტერმინოლოგია, რომელიც თქვენ ახსენეთ და პროფესიული ენა. უბრალოდ მე და ნათია მოვახერხეთ რაღაცნაირად ერთად, რომ ეს ტექსტი დაძლევადი გამოვიდა, მოდი ესე ვთქვათ, თუნდაც ჩემი განათლებიდან, ჩემი საქმიანობიდან და ჩემი მთარგმნელობითი საქმიანობიდან გამომდინარეც ასევე. რაც შეეხება სირთულეს, ტექსტი თვითონ რთული არ იყო, თუმცა იყო რიგი ტერმინებისა, რომელიც ნამდვილად ქმნიდა თავს ატეხზე. ერთი იყო ტერმინები, რომელიც რეალურად დამკვიდრებულია ქართულ რეალობაში უკვე. ყოველ შემთხვევაში ბოლო 10-15 წლის განმავლობაში აკადემიის ფარგლებში ვცდილობთ ამ ტერმინების დამკვიდრებას და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, ერთობლივი გადაწყვეტილება, რომ რიგი ტერმინებისა, რომელიც წიგნში იყო გამოყენებული ჩვეულებრივად ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე, ჩვენ გავიტანეთ სკოლიოში და განმარტეთ, რათა უფრო ფართო მკითხველისთვის გასაგები ყოფილიყო, თუნდაც მაგალითად მედეგობა რას ნიშნავს, საზრისი რას ნიშნავს, რომელიც ეს ყოველდღიურ მეტყველებაში ნაკლებად გამოიყენება. რაც შეეხება მეორე რიგის ტერმინებს, რომელიც ქართულს ძალიან ჭრის ყურს, შევეცადეთ რიგი ტერმინები გვეთარგმნა, მაგალითად შესრულება, performance, რომელიც ხშირად არის გამოყენებული ამ ორივე წიგნში, თუმცა შესრულებასაც თავისი განმარტება დაჭირდა, ასევე აღმასრულებელი, ასევე coach-ი, stakeholder-ი, თუმცა stakeholder-ი ვთარგმნა, ეს coach-ის თარგმნა იყო საკმაოდ რთული, შეფთვით რომ არ უნდა თარგმნა და იყო თავისი სირთულეები, თუმცა მე მგონი მაინც ტექსტი საკმაოდ სასიამოვნო წასაკითხია ნებისმიერი ადამიანისთვის. ნათია, ვისთვის არის ეს წიგნი განკუთვნილი? უკვე შემდგარი გამოცდილი ლიდერებისთვის, რომლებსაც უსურთ რომ ახალი უნარები და თვისებები აღმოაჩინონ თავის თავში და გააუმჯობესონ, თუ შესაძლებელია რომ ის თანაბრად საინტერესო იყოს ასევე დამწყები მენეჯერებისთვის და მომავალი კარგი ლიდერებისთვის? მე ვფიქრობ ყველასთვის, ისევე როგორც დამწყებისთვის, ასევე უკვე შემდგარისთვის და უფრო მეტიც, კარგი იქნება ამ ლიტერატურას თუ გაეცნობიან სტუდენტებით და იმის მხოლოდ იმის გამო, რომ ეს არის თანამედროვე საწყისებზე, ასე ვთქვათ, დამკვიდრებული ლიტერატურა, იგივე ლიდერობა, რასაც ჩვენ რაც უკვე ჩვენ გვაქვს და ასევე ემოციური ინტელექტი. ბატონო, ჩვენს მაყურებელს ავწერთ წიგნი, რომ მათ კარგად დაიმახსოვრო, რომ პირველი Harvard Business Review-ის პირველი გამოცემები საქართველოში და ასევე ვუთხრათ, სად შეიძენენ მას და რა ღირს?
Literatura შეიძლება იყოს იდეაში ყველა მაღაზიაში, ყველა წიგნის მაღაზიაში, მათ შორის იქნება ეს ბიბლიის ქსელი, სანტა ესპერანსა თუ ნებისმიერ სხვა წიგნის მაღაზია, გავრცელებულია ყველგან. ღირს 19.90 თეთრი. ფიქრობთ ეს არის ძალიან ესეთი საშუალო ფასი, რაც შეიძლება ამ წიგნის ჰუმანური ფასი, იმის გათვალისწინებთ, რომ გადოთ უფრო ძვირი ღირს, ასე ვთქვათ, ეს ლიტერატურა. მე ისევ ლილისთან გადავალ შეკითხვით, თუნდაც მომცემთ. თქვენ პირველმა გამოსცადეთ ეს წიგნი საკუთარ თავზე. მუშაობს თუ არა ის, ანუ გამოიწვია თუ არა რეალური გარდაქმნები თქვენში როგორც ლიდერში? როგორც მენეჯერში. კი, პასუხებთ, მოდით განსაკუთრებით. თან ის დავუმატოთ, რომ თქვენ აბსოლუტურად სხვა სახის პროფესია გაქვთ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თქვენ ზანდების ფსიქოლოგიის დოქტორი და მე არ ვარ დარწმუნებული, რომ თქვენ ამჟამად რაიმე დიდ გუნდს მართავთ. გვიამბეთ ამის შესახებ, რა ტიპის გარდაქმნები. კი, ასე უნდა მეთქვა, ზუსტად ამჟამად ნამდვილად არც ლიდერის ფუნქცია მაკისრია და არც მენეჯერის. თუმცა, იცით რა, რომ გითხრათ, ხო, რაღაც ესეთი დიდი გარდატეხა მოხდა ჩემში არა, უბრალოდ ეს ტექსტი, რომელიც ითარგმნა და ნამდვილად პირველად ჩემ თავში გავიეტარე, ნებისმიერი ტექსტი იძლევა თვითრეფლექსიის საშუალებას ერთი და გარემოზე დაკვირვების საშუალებას მეორე. რაც მომცამ პრინციპში მე ამ ტექსტთან მუშაობამ, მაგ თვალსაზრისით არის ის, რომ ჩემს გარშემო აღმოვაჩინე ადამიანები, რომლებიც ადრე ვერ რომ სათადრე ვერ ხედავდი, რომელსაც აქვთ ის უნარები, რომლებიც შეუძლიათ განავითარონ და მართლა კარგი ლიდერებად იქცნენ. და რასაც თვითონაც ვერ ხედავენ. აი ეს იყო თან ჩემში დიდი გარდატეხა ამ შემთხვევაში არ მომხდარა, უბრალოდ თავიდან და გადავიაზრე და სხვა მხრიდან შევხედე იმ ცოდნას, რომელიც უფრო მქონდა და მართლაც გავიმეორებ აუცილებლად რაც ნათი ამთქვა, ნებისმიერი სტუდენტისთვის და სტუდენტებსაც თავიდანვე ნებისმიერი ადამიანისთვის იქნება საკმაოდ საინტერესო ამ წიგნების წაკითხვა, იმიტომ რომ იძლევა თვით დაკვირვების საკუთარ თავზე მუშაობის და პიროვნული ზდის და განვითარების საშუალებას ნამდვილად. დიდი მადლობა ნათია, ბოლო კითხვა უნდა დაგისვა. რა გეგმა გვაქვს სამომავლოდ, რა ტიპის მოლაპარაკება არის Harvard Business Review-სთან, როგორი თანმიმდევრობით გეგმავთ წიგნების გამოცემას და ვთქვათ მესამე კრებული, რომელზეც მე როგორც ვიცი ამჟამად ვმუშაობთ, რას შეეხება კონკრეტულად? მესამე კრებული არის უკვე საკუთარი თავის მართვა, რაზეც ლილი მუშაობს. რაზეც თქვი რომ მიჭირდება? მიჭირდება. და მესამე კრებული ალბათ ივნისის ბოლოს გამოიცემა. რაც შეეხება დანარჩენ ჩვენს გეგმებს, Harvard Business Review-სთან გვაქვს რა თქმა უნდა ამავე სერიის წიგნებზე საუბარი და მოლაპარაკება. ანუ ერთ-ერთი იქნება კომუნიკაცია, რაზეც ვფიქრობთ, რომ გამოსცემთ, და მეორე იქნება გუნდები. გარდა ამისა, Harvard Business Review-ს აქვს ასევე სხვა სერიებიც, რომელიც ვფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო იქნება ქართველი მენეჯერებისთვის და ასევე სტუდენტებისთვის და უკვე სხვა ადამიანებისთვისაც. ეს არის მოკლე წიგნები მენეჯმენტის, ინოვაციების და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი მიმართულების შესახებ, ძალიან ესეთი სწრაფად წასაკითხი. წარმატებას გისურვებთ ამ სფეროში ბიზნეს ლიტერატურის გამოცემასა და მუშაობაში, რადგან მე როგორც მათ შორის გამოცემელი ზუსტად ვიცი, რა სირთულებთან არის დაკავშირებული პოპულარიზაცია ისეთი რაღაცების, არც თუ ისე პოპულარულია წიგნის სფეროში. ჩვენ კი შევხვდებით მომდევნო პარასკევს. მადლობა. მადლობა საინტერესო მიმოხილვისთვის და იმარაჩული მშრაძლებობისათვის, რომელიც ამ წიგნებს უკავშირდება და რა თქმა უნდა იმ მოპოვებული უფლებისათვის, რომლის გამოცემაც ამ ყოველფერ საქართველოში უკავშირდება. ნინია მაჭარაშვილი და ნათო გორგილაძე შემდეგ პარასკევს აუცილებლად კიდევ შემოგვიერთებიან წიგნის დროში. დღეს კი ვემშვიდობით ნათია ლურსმანაშვილი, ფსიქოლოგიის დოქტორი და ლილი ხაჩუაშვილი, მთარგმნელი იყვნენ ჩვენი სტუმრები.